Rustavis samshobiaro sakhlis mimdebare territoriaze samokhalako aktivistebma da svadesva organizatsiebis tsarmomadgenlebma saįaro diskusia gamartes. Aktivistebis solidarobas medpersonals uçxadeben. Mariam Khodalidzesan ertad ganvagzobt temaze saobars. Mariam, rasats xadeben saįaro diskusiashi monatsile adamianebi da ra pozitsia aktu klinikashi. Tehnina samokhalako sektoris tsarmomadgenlebis solidarobas uçxadeben samshobiaro sakhshi dasakmebul medpersonals. Iseni aĉxadeben rom aghnishul სამედიცინო დაწესებულებაში მომუშავე მედპერსონალს უკვე 9 თვე არა ცხელფასი არ აუღია. სწორედ ამ თემასთან და ზოგადად მშრომელთა უფლებებთან დაკავშირებით გაიმართა დღეს საჯარო დისკუსია, რომელშიც მონაწილეობა სამოქალაქო აქტივისტები და სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლები იღებდნენ. როგორც ისინი აცხადებენ, მედპერსონალი როგორც ისინი აღნიშნავენ, მედპერსონალი ამ საკითხთან დაკავშირებით ხმამაღალ საუბარს ერიდებიან, ვინაიდან სამსახურის დაკარგვის ეშინიათ და ისინი საკუთარი უფლებების დაცვისაკენ მოუწოდებენ. დღეს მოწოდება გააკეთეს სამოქალაქო აქტივისტებმა ასევე კლინიკის მენეჯმენტის მიმართაც, როგორც მათ ისინი მოუწოდებენ, რომ სახელფასო ანაზღაურება მათ დროულად დაუნაზღაურონ. შეგვიძლია მოვისმინოთ მათი კომენტარები. Ოქსელში გავრცელდა ინფორმაცია, რომ სამშობიაროს მედპერსონალს ასაღები აქვს დაგროვებული ხელფასები 9 თვის და 9 თვეზე მეტი. პასუხი დაგვიბრუნა სამშობიაროს ადმინისტრაციამ, რომ ეს კერძო საკუთრებაა და ჩვენ არაფერ ინფორმაციას არ მოგცემთ თქვენ, მაგრამ ჩვენ ისევ და ისევ გავაგრძელებთ აქტიურობა ამ თემაში და ჩვენ გსურს ამით საზოგადოებას დავანახოთ და თვითონ დასაქმებულებს დავანახოთ, რომ თვითონვე ღიად ისაუბრონ ამ საკითხზე, იმიტომ რომ ეს მათი უფლება არის, მათი ეს კონსტიტუციით დაცული უფლება არის. ვითხოვთ იმას, რომ სახელმწიფო დაინტერესდეს ამ საკითხით და კომპანია მაიღოს სოციალური პასუხისგებლობა და გადაუხადოს ხელფასები თანამშრომლებს. სამწუხაროდ და გასაგები მიზეზების გამო ამ ეტაპზე თავად დასაქმებულები ვერ საუბრობენ პრობლემებზე. აქაც მიზეზი ნათელია, დასაქმებულებმა იციან, რომ მათი მენეჯმენტი არ აპატიებს ამას და შემდეგში შეიძლება ამის გამო სამსახური დაკარგონ. ნუ ეს არის ლოგიკური შიში. ჩვენ პროფკავშირები, პროფესიული კავშირები და პროფკავშირული ორგანიზაცია გილდია ვართ მაქსიმალურად ჩართულები ამ საკითხში და სამართლებრივ და სხვა სახის მომსახურებებს, რაც დასაქმებულებს დაჭირდებათ, ამ ბრძოლაში გაუწევთ. ჩვენ დავუკავშირდით კლინიკის დირექტორს, მან ჩვენთან სატელევიზიო კომენტარის გაკეთებისაგან თავი შეიკავა, თუმცა ჰქონდა შესაძლებლობა გავსაუბრებოდით მობილური ტელეფონით. ის დღევანდელ შეკრებას პროვოკაციას უწოდებს და აღნიშნავს, რომ მედპერსონალს არა 9 თვის, არამედ 2-3 თვის ხელფასი არ აქვს მიღებული და როგორც ის აღნიშნავს, ამასთან დაკავშირებით დასაქმებულებს პრეტენზია არ გამოუთქვამთ. ის აღნიშნავს, რომ ისინი დავალიანებას, ანუ ხელფას აუცილებლად მიიღებენ, თუმცა როდის ამ კითხვაზე პასუხი არ აქვს. მე მიმაჩნია, რომ არა ლეგიტიმურია ეს შეკრება, რომელიც მაგას გააკეთეს. ეს არის ზეწოლა დღევანდელ პირობებში, რომელიც ჩემთვის მიუღებელია. დავალიანება არის, მაგრამ არანაირი რასაც მაგენი ლაპარაკობენ და არა იმ რაოდენობით. არის ცოტა ისტორიები, რომელიც უშუალოდ იყო კორონასთან დაკავშირებული და ჩვენ გადაკეთილები ვიხავით აი ეს პერიოდია და აბსოლუტურად უკმაყოფილება არ არსებობს.